ისრაელ საქართველოს მრავალპროფილური კლინიკა ჰელსიკორი ინოვაციური მკურნალობისა და პროცედურების დანერგვის მიმართულებით ერთ-ერთი ლიდერია საქართველოსა და ამიერკავკასიაში. კლინიკის მიზანია პაციენტების მსოფლიო სტანდარტების უმაღლესი ხარისხის თანამედროვე სამედიცინო მომსახურებით უზრუნველყოფა, განსაკუთრებული ყურადღება ექცევა პაციენტის უსაფრთხოებას და საუკეთესო კლინიკურ შედეგებს. ჩვენ სტუმარია ისრაელ საქართველოს მრავალპროფილური კლინიკა ჰელსიკორის სამედიცინო დირექტორი მაია. კიღურაძე, მოგესალმებით, მოგესალმებით. რომ გადავავლოთ თვალი 2014 წელს გაიხსნა კლინიკა და 2016 წელს უკვე გახდა მრავალპროფილური. რა სახის მომსახურებებს სთავაზობთ დღეს თქვენს პაციენტებს? მოგესალმებით. მადლობა მოგახსენებთ სტუდიაში მოწვევისათვის. მივესალმებით თქვენს მაყურებლებს და მინდა გითხრათ, რომ ჰელსიკორი არის დღეს, როგორც ახსენეთ, მრავალპროფილური კლინიკა. არის როგორც ამბულატორიული, ისე სტაციონარული სერვისები და ორივე მიმართულებით როგორც მაღალპროფილური კარდიოლოგიური კლინიკის გარდა ჩვენ დაგვემატა ისეთი სერვისები, როგორც არის თერაპიული სამსახური, ზოგად ქირურგიული დეპარტამენტი, ტრავმატოლოგიური დეპარტამენტი, ნევროლოგია და ყველა იმ სერვის, რაც შეიძლება მიიღოს თანამედროვე ტექნოლოგიით პაციენტმა, მიიღებს ჰელსიკორში. ყველაზე მნიშვნელოვანია. დიახ, მაღალი ხარისხით და უსაფრთხოდ. ანუ პაციენტზე ორიენტირებული კლინიკა. პრინციპში ხო თანამედროვე პროფესიონალიზმით და მაღალ ტექნოლოგიური კვლევებით აღჭურ. ეს უმთავრესი რაც იწევს ყველაზე თავარს პაციენტში, ნდობას. დიახ. ის მიმართ, რომ პრობლემის შემთხვევაში მან აირჩიოს სწორედ თქვენი კლინიკა. ამას, ამ ნდობას გავამყარებთ კიდევ იმით, რომ ვიტყვით, რომ ჰელსიკორს ხშირად სტუმრობენ უცხოელი ექიმები, სპეციალისტები, ერთობლივად ქართველ ექიმებთან ერთად ტარდება პაციენტების მიღება, შეიძლება ჩატარდეს ოპერაციებიც. ამ კუთხით არის ძალიან მნიშვნელოვანი ეს გამოცდილების გაზრება. ერთი არის უცხოელებთან ერთი გამოცდილება ჩამოაქვს და მეორე სწავლობენ, რა თქმა უნდა, ჩვენი ექიმებისგანაც ალბათ. როგორია ამ ხრით ეს როდის დაიწყო ეს სამეს სამედიცინო ტურიზმს ვერ დავარქვით? არა, ეს არის სამედიცინო ტურიზმი, ეს არის შემოდი უფრო მნიშვნელოვანია. დიახ, თვითონ იდეაც, როდესაც კლინიკა გაიხსნა, ეს მენტორობა ქვია ამ პროცედურას, როდესაც ჩამოდიან უცხოელი სპეციალისტები და ჩვენს ექიმებთან ერთად ერთობლივად ადგენენ პაციენტისთვის საუკეთესო მკურნალობის გეგმას. ნუ ეს დაიწყო იქიდან, როდესაც კლინიკა გაიხსნა და დღემდე გრძელდება. ანუ 2014 წლიდან. დიახ, ჩვენი სახელწოდებაც რო განმარტოთ, არის სამედიცინო, სამეცნიერო კვლევითი კლინიკა ჰელსიკორი. და აი ყველა ეს ინოვაცია, რაც მსოფლიოში ხდება, ინარგება ჰელსიკორში, სწორედ ამ უცხოელ სპეციალისტებთან ერთად. დიახ, აქვე აი მაგალითად გავამახვილებ ერთ-ერთი აი ასეთი ინოვაცია, მაგალითად აორტის კრიტიკული სტენოზის მცირე ინვაზიური ჩარევით მკურნალობა პროცედურას ეწოდება ტავი, 30-მდე ასეთი პროცედურა ყოქაი. მსოფლიოსთვისაც კი სიახლეა ეს და ტარდება ჩვენს კლინიკაში. უკვე ჩვენი სპეციალისტებით, აი ამ მიმართულებით უკვე მოწვევაც აღგვჭირდება. თავიდან ერთობლივად დავიწყეთ. დიახ, ეს ხო. ისრაელს ძალიან დიდი როლი აქვს მსოფლიო მედიცინაში, ისიც რამდენად მნიშვნელოვანია, ხო, აქედან პაციენტების გადინება ძალიან ხშირია. ეს სპეციალისტები უშუალოდ ისრაელიდან სპეციალისტები შემოდიან მთელი მსოფლიოს მასშტაბით. შემოდიან ისრაელიდან, ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ევროპის სხვადასხვა ქვეყნებიდან, თვით თურქეთიდანაც კი აქეთ შემოდიან სპეციალისტები. ასევე ამ მიმდინარე თვეს ჩატარდა კუჭის ბოტოქსის პროცედურა. რას გულისხმობს ეს პროცედურა? და ხო, ესეც ისთან ერთად ჩატარდა. დიახ, ჭარბი წონა მოგეხსენებათ, ეს მსოფლიოს პრობლემა და ზოგადად კუჭის ბოტოქსის პროცედურაც მინდა დავამატოთ თქვენს კითხვას, რომ შედის ბარიატრიული პროცედურების ჩამონათვალში. ჩვენთან მიმდინარეობს ბარიატრიული ოპერაციები, სხვადასხვა ტიპის არის ეს ოპერაციებიც და ასევე მიმდინარეობს კუჭის ბოტოქსი და ბალონირება. ანუ ბოტოქსი და ბალონირება უფრო მცირე ინვაზიური ჩარევაა იგივე წონის კორექციისთვის და აი თურქ სპეციალისტებთან ამ ორ უკანასკნელს უკვე თურქ სპეციალისტებთან ერთად მათი მენტორობით ატარებენ ჩვენი კლინიკის წამყვანი სპეციალისტები. სწორედ რაღაცა პოსტოპერაციული პროცედურაც უფრო მარტივი იქნება ალბათ. დიახ, აქ მცირე ინვაზიური პროცედურაა, სულ 20 წუთი გრძელდება ხანგრძლივობა და პაციენტი იმავე დღეს
უკვე ტოვებს კლინიკას. ბარიატრიული ქირურგიის დროს აუცილებელი არის რაღაცა კონკრეტული წონა, ხო, იმისთვის რომ ჩატარდეს. დიახ, გარკვეული BMI უნდა ქონდეს პაციენტს, დიახ. ბოტოქსის შემთხვევაშიც დაბალწონაზეც არის, დიახ, მოწოდებული, უფრო დაბალწონაზე შეიძლება, სადაც არ არის საჭირო ჩარევა, ამ ხელ ოპერაციული ჩარევა და პაციენტი იტარებს პროცედურას ძალიან მარტივად ენდოსკოპიური მეთოდით ხდება ამ პროცედურის გაკეთება. თქვენთან ასევე კლინიკაში ფუნქციონირებს ძილისა და ელექტროენცეფალოგრაფიული ლაბორატორია, ხო? დიახ. ამაზე რომ გვიკითხეთ, რა შემთხვევაში უნდა მოხდეს? კი ბატონო, აი სომნოლოგიური ცენტრი, ასე ვთქვათ, ასე ქვია ჩვენს ძილის შესწავლას, იცით რომ ძილი ადამიანის ღვიძლი და ძილი მისი ფიზიოლოგიური ერთ-ერთი პროცესია და ძილის დარღვევა ბევრი ნოზოლოგიის გამომწვევი შეიძლება გახდეს. აი სწორედ ამ ძილის შესწავლა საქართველოში ერთ-ერთი პირველი და უნიკალური ლაბორატორია, ჩვენი ძილის ლაბორატორია, სომნოლოგიურ სხვადასხვა დარღვევებს შეისწავლის, ძილის აპნოეს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ძილ-ღვიძილის პროცესის ბალანსი, დიახ, ამას სწავლობს იპაპ რამდენ და მკურნალობს იმ პაციენტებს, რომლებსაც აქვთ ეს ძილის დარღვევები, დიახ, იმიტომ რომ ძილის აპნოემ შემდგომ კურსორი არის შემდგომ კარდიოლოგიური დაავადებებისა და ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანია. ხო, შეიძლება ერთი შეხედვით არ ვაქცევდეთ ყურადღებას, მაგრამ ეს არის პრობლემა, რომელსაც ძირფესვიანში შესწავლა სჭირდება, მიზეზების დადგენა და შემდეგ ამ მიზეზებზე მუშაობა და მკურნალობა იმისთვის, რომ მომავალში გართულებები არ იყოს თუნდაც კარდიოლოგიის. ეს არის ჩვენი ჩარჯერი, ასე რომ ბეგუ. და ასევე სხვადასხვა ნევროლოგიური დარღვევები, ასევე ძილთან არის დაკავშირებული და ძალიან მნიშვნელოვანი არის ძილის პროცესის შესწავლა. დღეისათვის უკვე ბევრზე ვისაუბრეთ, რასაც სთავაზობს ჰელსიკორი პაციენტებს, მაგრამ რა თქმა უნდა კლინიკა სულ ვითარდება და ეს არის უმთავრეს, რომ ეს განვითარების გზა იყოს უწყვეტი, რა გეგმებია წინ და რა ახალ სერვისებს შესთავაზებთ ადამიანებს. ჰელსიკორი მუდმივად ვითარდება, წინ მივიწევთ, ასე ვთქვათ, ამ წუთას მიმდინარეობს რეკონსტრუქცია გარკვეული დეპარტამენტების. ჰელსიკორში იქნება ძალიან მალე, ამ თვის ბოლოს უკვე იხსნება ორი ახალი განახლებული დეპარტამენტი, როგორც ტექნოლოგიურად, ასევე ფუნქციურად და ფიზიკურადაც და ეს გახლავთ თერაპიული განყოფილება და კლინიკური ონკოლოგიის დეპარტამენტი. ძალიან მნიშვნელოვანი. ალბათ კლინიკის შერჩევის დროს მე გამეორდები და ვიტყვი არის ნდობა, ნდობას განაპირობებს ხარისხიანი მომსახურება და კვალიფიციური კადრები, ამ მხრივაც ხო ვუთხრათ ჩვენს მაყურებელს, ვინ მუშაობენ, ვის ხელში ხარ, როცა მოგვიხარ. და მოვუწოდებ, ასე ვთქვათ, ბურჩიო თქვენს მაყურებლებს, რომ ენდონ კლინიკა ჰელსიკორის მრავალ პროფესიონალურ გუნდს და მიიღებენ შესაბამისად პროფილაქტიკურ და სამედიცინო მომსახურებებს მაღალი ხარისხისთვის. ჩვენ ვახსენეთ, რომ ხშირად ჩამოდიან ჩვენთან უცხოელი ექიმები, ხო, უცხოელი ექსპერტები და სპეციალისტები. მე სულ მაქვს ხოლმე შეკითხვა და განცდა, ეს მინდა რომ დავიკმაყოფილო ხოლმე როგორც ერთმა რიგითმა პაციენტმა. რამდენად მიუძდევთ ქართული მედიცინა მსოფლიო სტანდარტებს? ანუ აი, რო ჩამოდიან, როცა უზიარებთ გამოცდილებას ერთმანეთს, რჩება თუ არა შთაბეჭდილება და განწყობა, რომ ვართ იმ სტანდარტებზე, რაზეც არის დაუშვათ მსოფლიო მედიცინა. ამას ესე კი პასუხებდით, რომ აი მაგალითად იგივე უცხოელი სპეციალისტები, რომლებიც ჩამოდიან ჩვენ თან და უზიარებენ თავიანთ მოსაზრებებს ჩვენს მაღალ კვალიფიციურ ექიმებს, შემდგომ მათთანაც იწვევენ და არა მარტო ისინი ჩამოდიან, არამედ ჩვენი ექიმებიც მიბრძანდებიან უცხოეთში, ასე რომ ძალიან, ხო, ძალიან მნიშვნელოვანია. ალბათ ატარებთ კლინიკურ კვლევებსაც, ხო? დიახ, კლინიკური კვლევებიც მიმდინარეობს. საკმაოდ კითებით მედიცინაზე დაფუძნებული მედიცინა ჰელსიკორში შემიძლია ფუძნას. მადლობა იმისთვის, რომ ამ დონის მომსახურებას გვთავაზობთ და ხო ამ ხელმოწერის თუ ყველაზე მეტად დაგჭირდება ადამიანს, როგორც ჯანმრთელობის პრობლემები დგება, რა თქმა უნდა, ყველაზე მეტად გჭირდება ასეთ დროს საიმედო გვერდში დგომა და მადლობა ამისთვის. ძალიან დიდი მადლობა.